საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები მონტენეგროში წარმატებული რევანში შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა. ქართველმა კალათბურთელებმა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე თამაშის უფლება ისტორიაში ზედიზედ მეოთხედ მოიპოვა. გუნდმა ევრობასკეტი 2017 შესარჩევ F ჯგუფში ბოლო მატჩი 17 სექტემბერს სტუმრად მონტენეგროსთან გამართა და ანგარში 90-84 მოიგო და საბოლოოდ ჯგუფშიც პირველი ადგილი დაიკავა. უმნიშვნელოვანესი და ურთულესი გამარჯვება მოიპოვეთ. როგორც ყველა მისის თორნიკე შენგელია და მანუ ჩარმარკაიშვილი გვაკლდა. Да ეს უფრო ექსტრა мотиваცია და მობილიზება დაგვეხმარა იმაში რომ უფრო мотиვირებულები გავსულიყავით მოედანზე. რა ვიცი, უძლიერი სიგუნდია მონტენეგროს ეროვნული ნაკრები აქ ჩვენთან სახში დაგვამარცხეს და ყველამ ნახა და ინახა მათ რა შეუძლია ძალიან დაბალანსებული გუნდი ყავთ ყველა პოზიციაზე, მაგრამ ჩვენ როგორც ყველამ ერთად აღვნიშნეთ ერთმანეთისთვის გავაკეთეს ეს და სრულიად საქართველოსთვის. ძალიან დაძაბული იყო, ძალიან მივიცოდით რომ ადვილი თამაში ნამდვილად არ გვექნებოდა. და მივახციეთ ჩვენ საწადელს რევანში ავიღეთ იქ მონტენეგროში 6 ქულის სხვაობით, რაც ჯგუფიდან პირველ ადგილს დავიკავეთ, რაც გინდოდა და ეხლა ველოდებით ევროპის ჩემპიონატს.